ყველანა ერ პროდუქცია გვაქვს, ნუ თილთან დაკავშირებით თხილიდან, თხილი, მოხალული, მოუხალავი, დაკუცხაცებული, ქვილი. Ანც ევროპის ბაზარზე საკმაოდ გვიცნობს აი ამ მოკლე პერიოდში ცნობადობას, ჩვენი ფილმის ცნობადობაც. ცნობადობამაც მოიმატა რა. Ანუ რაც ეს დამონტაჟდა მის მერე ჩვენი მუშაობის შეცვლის შედეგი ერთადერთი ეს შემიძლია დავაფიქსირო რომ ძლიერი ჭექაქუხილი რო იყო აი ელექტროენერგია რო შეგვიწყდებოდა საერთოდ რეგიონში ამის მეშვეობით ჩვენ ჩვეულებრივ რეჟიმში ვაგრძელებდით მუშაობას.